ასე ჩვენ დავბრუნდით ეთერში შეგახსენებთ საუბრობთ ოცნების მიერ დასახელებული მაჟორიტარების შესახებ 30 კანდიდატი დაასახელეს ბევრი კრიტიკა მოყვა ამას პირველ რიგში იმის გამო რომ 30-დან ერთი ქალია ბევრი ისეთი დეპუტატი სახელდაგვარია რომელსაც ნუ მთელი საქართველოს მასშტაბით არ იცნობს ხალხი შეიძლება რეგიონში იცნობენ არ ვიცი რამდენიმე ისეთი დეპუტატია რომელსაც მასკი არ ამოუღია პარლამენტში და ასე შემდეგ და რამდენიმე მილიონერი კიდეც ბიზნესმენები რომლებიც როგორც ამბობენ იქ რაღაც შეიძლება ფულის აკეთებლად უფრო იყვნენ მოსულნი და მათ პატარა ფეოდალებსაც კი ეძახიან რეგიონებში ხალხშორის ეს ივანიშვილის ტერმინია ივანიშვილმა უწოდა მაჟორიტარებს თავის დროზე ფეოდალები რეგიონში და ნუ დღეს ასეთი არის სიამესია დავიკითხე გადაცემის დასაწყისში ახლა ჩვენი სტუმრები მეორე ბლოკში არიან ლადო ბოჟაძე სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრი და გრიგოლ გეგელია ლელო საქართველოსთვის მოგესალმებით ბატონებო მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გრიგოლ, შენგან დავიწყებ, როგორც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, მესმის რომ კრიტიკულად უყურებ ახლა ბუნებრივია ხელისუფლების ყველა ქმედებას, მაგრამ მთავარი მინუსი შენი აზრით ამ სიის რა არის? მოგესალმებით საღამოშობის ყველა ქმედებას ოპოზიციონერი არ უყურებს კრიტიკულად, რამე კარგს თუ გააკეთებს ხელისუფლება, რამე კარგს თუ გააკეთებს ოდეს მემას არ უყურებს, მაგრამ კარგი ვერაფერი ვერ ნახე სამწუხაროდ და აი ესია არის მაგის გამოხატულება. ეხლა რა არის? აი თქვენ ხალხში მე ძალიან კარგად თავიდან ჩავნე შეკიდებას, ოდესაც ბატონ რომან გოციძეს შესავალს აკეთებდით, ორი ცენტრს რაღაც ახსენეთ. პირველი ახალი სახეო სერგეენკო არისო, აი მართლა მაგ დღეში ვარ თუ ახალი სახე არის სერგეენკო, ეს მენიშნა, ესე იგი სერგეენკოს ახალი სახე რო არ აყავს ოცებას კაცობრიობის მინისტრი იყო, ესე იგი დენიკის დროიდან, ნუ აი ეს უკვე ბევრს ამბობს და მეორე რა სწორება ყოველ ნაციონალებზეა. ესე ძალიან ზუსტი და ძალიან ესე იგი კარგი შეფასება იყო და ძალიან ტრაგიკული ჩვენთვის, მეგობრებო, იმიტომ რომ პირველი ეს არის წარსულის სია, ძალიან მარტივად, ვინმე ნახა აქ განახლება, ახალი სახე, თან განახლება მარტო ახალი სახე ხო არის, ახალი შინაარსი, ვინმე დაინახა რაღაცა მომავლის განცდა, რომ საერთოდ წავიდეს ქვეყანა, რა უნდა დავხვეწოთ, რა პრიორიტეტები აქვს ქართულ ოცნებას, რომელიც კანდიდატებში უნდა იყოს ასახული, არა, ისევ ერთი და იგივე ადამიანები, ერთი და იგივე სახეები. ეხლა რა თქმა უნდა ოცნება ბევრჯერ გვითხრა ჩვენ აი ამ პერიოდის განმავლობაში, ამ წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო თვეებში, რომ კიდევ ერთხელ მესამედ აპირებს ბრძოლას მიშას კარტით, ამ წარსულის კარტით და არა მომავლის თაობაზე საუბრით და აი ესაი თავი პრობლემის ეს ორ პარტიულობა ამას ნიშნავს და მე რამდენ წელია მე პირადად ამას ლაპარაკობ, იქნება ეს როგორც ადრე როგორც დამოუკიდებელი კომენტატორი თუ ეხლა როგორც პოლიტიკოსი, ეს ორ პარტიულობა არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ შიდა ეკონომია ხო ერთმანეთით საზრდოობენ ხო? ეხლა ბიზნესს ვარ ყავდეს მიშა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ და 1000 ჯერ სანამ არ დაირღვევა და მოისწრება ეს უბედური ორპარტიული სისტემა. ეხლა ბიზნესს ვარ ყავდეს მიშა, მისი ფასი არის 0, ხო? არავინ კაციშვილი მას საერთოდ ხმას არ მისცემდა და პირიქით ბიზნესი ეხმარება რა თქმა უნდა მიშას. აი ეს ერთმანეთის ესე იგი შიდა კვების ესე იგი ეკონომია ხო? ხო, აი ახლა რომ შევხედოთ, ხო? აი კიდევ ერთი ძალიან საინტერესო რაღაცაა, აი წარსული სიას კიდევ ხას უსვამს, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი გონია. აი ეს პატრიოტული საზოგადოება, რომელიც დღეს წარმოგვიდგინეს, როგორც მომავლის სია, სინამდვილეში მათ კოლექტივად ჯამურად ნაციონალური მოძრაობისთვის შეწირული აქვთ 118500 ლარი. დღეს გავცელდა ეს ინფორმაცია, ხო? აი ბატონი გოჩა ენუქიძე მოს თქვენ ახსენეთ. 60000 ლარი აქვს შეწირული 2012 წელს ნაციონალებში 2012 წელს. მე რო გადაბზანდა და წაიყო თავისი ოლქი და ჯევანიშვილი საერთოდ ზალავანებში მუშაობდა. კი ბატონო მუშაობდა. ბექაოდიშარიას 35000 ლარი იმავე 2012 წელს იმავე ნაციონალური მოძრაობისთვის. მე გამოვლენდა ლექციებს აგვიკითხები რომ ჩვენ იმაზე რომ შესაძლოა ვართ ოპოზიციური და შესაძლოა გვინდა რაღაცა წესიერება და ღირსეული ადამიანური მდგომარეობა ამ ქვეყანაში, ჩვენ წაგვიკითხავენ ლექციებს ერთი თუ მეორე მიმართულებით და თვითონ 2012 წელს აი იმ ნაციონალურ მოძრაობას წიდავდნენ ფულს და დიდ ფულს, რომელსაც დღეს ვითომ აკრიტიკებენ და აი აქ არის თავი და თავი. ნუ აღარ ვახსენე ხა ბენზინს ვინ უსხამ და მერაბიშვილის პოლიციას ყველას გვახსოვს მეგონი გადასარევად. შენიათ უსხამ და ის კაცი ის ბატონი ბძენი სოლოლაკის, ხო? გადასარევად უსხამ და ბენზინს და მერე გაახსენ და რეები ხდებოდა ვთქვათ იმ ჩასხული ბენზინით ის სისტემა, რომელსაც აფინანსებდა და ყვებავდა, თურმე რეებს შარდია და შემდგომში გაახსენდა, ხო? ეხა ყველა ჩემო საზოგადოებამ ეს იცის. მე უბრალოდ ვახსენებ საზოგადოებას იმასაც მათ კარგად იციან, რომ ეს 30 წლიანი უბედური წრე არ დამთავრებულა, სისტემა არ შეცვლილა, ის ადამიანები, რომელიც სისტემურ მანკიერებაში იყვნენ ჩართული და რამდენიმე გვარი არიან დაწინაურებული, რომლებიც ადრე ნაციონალების მაჟორიტარი იყვნენ და კვლავ არ, ანუ ხო, აი ეს ბოლქვაძე აჭარაში ხო ყველგან, ესე იგი ყველა პარტიისგან პლაკატია მისი ფოტოები, ხო? ყველგან კერჩეკ ნაყარი ყველა პარტიიდან. ხო, არა, ერთი დამატებული აქვს.
სახელმწიფო ხალხისთვის არ ყოფილა, მაგრამ აი ეგ როგორ გამოჩა? აი ეს არის მისი კარის უდიდესი ნაკლი. ეს დამატებული ჩააგდო პარტია. მაგრამ ნუ ამ ორ პარტიას არ ვიცი მოკლედ კავშირის იყო თუ არა, მაგრამ ნაციონალების და ქართული ოცნების დეპუტატების მათუსალები, ხო? ესე იგი, დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან არიან წურბელებივით მომჯდარი საქართველოს ხალხის ეროვნულ დოვლაც და ამ სკანებს. იმის იგეთ, მაგათ აი გოჩაენოქიძის, მაგრამ აფეზავეთში ცალკე გოჩაენოქიძის სახეზე ზარბიც რომელიც წესიათ, მაგრამ ვინმე ახსოვს გოჩაენოქიძის რაღაცა გამოსვლა პარლამენტში, ხო? ან ბექაუდი შარიასი, ან აი ხახუბია არის ეს ზარბიც სახეზე რომელი არის, ხო? და მე კიდე პოლიტიკას მივიზდებ, ხო? კიდევ ესენი კიდე სახელები და გვარები მაინც ვიცით, ხო? იქ არის ხალხი საერთოდ ვერ გაიგებ ვინ არიან, ხო? აი შემთხვევით კადრებში გამოშეფე მე მეღიმება ხოლმე ხაც ძილს ვიკავებ, აი ფიქრობ რომ ეს ადამიანი ჩემი ხმოსანი როგორ არის, თორსა კაცი შულ არის ის ვინ არის. სამაგიეროდ დადიან შავი კამრებით, იღებენ ამ ხელფასებს, ლობირებენ ბიზნესებს და აი ეს გონიათ პარლამენტარიზმი. ამიტომ ვითხოვდით, რომ ეს მახინჯი არასოდეს სისტემა გაქრეს და მართლა მოისპოს ერთხელ და სამუდამოდ და მივიღოთ პროპორციული სისტემა. ნუ რაღაცა დონეზე ძალიან სამწუხარო რომ მეტი კარგია რომ მომავალ არჩევნებში არის. მადლობა ღმერთს, რომ ერთხელ სამუდამოდ ეს უბედობა დამთავრდეს და ამიტომ ჩემი შეფასება რომ დავასკვნა, ეს არის პირველი წარსული სია. არანაირი მომავალი აქ არ ჩანს არც სახეების დონეზე და რაც თავარია სახეებით ხარ ვარჩევთ, ხო? შინაარსის დონეზე არ ჩანს არანაირი განახლება, ხო? არანაირი პრიორიტეტები არ ჩანს, ხო? რომელსაც მორგებული იქნება შესაბამისი კანდიდატები შემდეგ და მეც აუცილებლად უნდა ვახსენო, რომ ერთი ქალია მარტო, ხო? მთელს ამ საზოგადოებაში. ეს არის ყველაზე საინტერესო თემა. აი ამას დავამატებ. იმავე ქართულმა აუცილებლად ანონიმი იყო ფოთირების შესახებ. კი, რომ ყოველი მეოთხე პარლამენტში უნდა იყოს ქალი, ეს იყო უცხოების ვითომ გახსენებული პოზიცია. ეს ხა როგორი პოზიცია ეს მე ცალკე შეგვიძლია შევაფასოთ საერთოდ, მაგრამ ფაქტი არის, რომ აქ სიყალბე არის, მაგრამ ჩადებული უდიდესი სიყალბე, ხო? 30 ადამიანში ერთი ქალი რო ყავს, ხო? და იმავე დროს ლაპარაკობ, რომ ქალებს გზა უნდა მიეცათ პოლიტიკაში, ნუ რაზეა ლაპარაკი ახლა, ხო? ქალებს როგორ მიეცათ, გზა თუ გოჩაენოქიძე ყავს და ირაკლი ხახუბია და ვინც არიან, ხო? ახლა ამ ორ სამი და გადავიკეთო ცალკე, ხო? დანარჩენი. ამიტომ ძალიან მარტივად 8 წელზე პასუხი რა არის? იგივე, ხო? გასაგებია. ოდი ლადოს მოუსვინო. სიგარების ზდა, საგარეო ლაპარაკი. აი ეს ადამიანი მე ამას ახალი. რითი გავა არჩევნებზე ოცნება ამაზე მე ველაპარაკოთ, ნამდვილად ლადოს მოუსვინო. ლადო შენ როგორც ოცნების ასე ვთქვათ ხარდამჭერი, ხარ თუ არა კმაყოფილი ამ სიით, რომელიც წარადგინა ოცნება? პირველ რიგში უნდა თქვათ მერაბის, რომ ამ სიას ეთყობა, რომ ეს სია არის ის სია, რომელიც უნდა მოიგოს მაჟორიტარული ოლქები. გულისხმობ იმას, რომ აქ ბევრი მაგალითები მოიყვანეთ, ხო? და გულისხმობ ამას, რომ ეს არის საბრძოლო შემადგენლობა, რომელთაც ოცნება გეგმოს 30-ვე მაჟორიტარული ოლქის მოგებას. აქ ჩვენ ვახსენეთ ხულოს დეპუტატი, ვახსენეთ გოჩაენოქიძე, საინტერესო იქნება კანდიდატები, ვინ იქნება ლელოსი ამ ოლქებში და 31 ოქტომბერს ვირამდე ხმას აიღებს და ვინ გამოიმარჯვა. ჩვენ ხო ვზივართ აქ თბილისში ორთაჭალაში და ფიქრობთ, რატო ირჩევს 2008-ში თუ 12-ში თუ 16-ში და რატო აირჩევს კიდე 2002-ში ანზორ ბოლქვაძეს და უშავთ ხულო შუახევი და ქედა, ხო? ერთხელ ადით აიარეთ და გაიგეთ და გეტყვით ხულოლები პასუხი იგივეება, რომ რადგან ამ კაცს ირჩევს. ნახოთ, აი შევხედოთ ფოტოზე ხულოს გახსნაზე, ხულოს ოფისი გახსნეთ ამას წინ, ხო? რამდენი ხალხი იყო და როგორი განწყობა, ეგ ნახოთ. და მე ვნახავთ იქ ანზორ ბოლქვაძეს აირჩევს. არა, მე ვნახე თქვენი ფოტოები, კვიტელი მაისურები, კვიტელი ბუშტები. ახალი და წესიერი ხალხია და არც სააკაშვილის დროს არ ყოფილან, არც ბენზინებს უსხამდნენ სააკაშვილის პოლიციას, არც ფულს წირავდნენ. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები, რომელიც სააკაშვილის დროსაც და ივანიშვილის დროსაც ერთი და იგივე პრინციპს ვიცავდით. ეს იყო სამართლიანობა, სოციალური სამართლიანობა და წესიერი სახელმწიფო. ამიტომ მოვიგებ ყველა ოქს. ჩვენ ხარეს არის ერთი და იგივე პრინციპის ერთგულება. ბატონო რომანოა დაგვაყენა ყველა კარხასიაცე და ეხლა თქვენ აგძელებთ. ხო, თქვენ სუსით დაგვაინტერესებს. თქვენ აპებს სუსით ადმინისტრაციული რესურსი. მე არაფრით არ ვაკეთებ. ამ გამოაკელით, თქვენზე მაქვს საუბარი, ვისაც თქვენ უჭერთ ხარს. გამოაკელით ადმინისტრაციული რესურსი, გამოაკელით სუსი, რომელიც უკვე დასუნსულებს სხვადასხვაშორის უკვე ოლქებში და ბაგაბაღების, ესე იგი, მასაბოთა მიდის სირცხვილი არ არის მართლა. მე უკვე კონკრეტული შემთხვევები მაქვს. მე არ ვაცხადებ ჯერ ეთერში იმ ადამიანებს, ვინც პატივს კონკრეტული შემთხვევები ვიცი, ბაგაბაღების მასწავლებლებს უკვე დასდენ და უნდა შერმა შუმა გააზიარა ის პოსტი. შენი შვილი ნახე დელოს ოფისში, სირცხვილი არ არის. როდის უნდა მოჩეს ეს ნობელშევიზი? ხო, ხა ამას თუ გამოაკლებთ, ნახავთ, რომ 100 ხმას ვერ აიღებს ვერც ერთი, ასე იგი, კანდიდატი ქართული ოცნების, იმიტომ რა შუნა იყოს? რა გააკეთა 8 წელში, რომ ახლა დაამატოს? აი, ობიექტურად, რა შეიძლება? მეც მივცვლი ხმას გასულ, ხო, მაგრამ რაში? ის ბატონო, მოდი მოусმინო. მოდი ლადო, დავასრულებ თემას. უბრალოდ მაინტერესებს რომ შენ მაჟორიტარულ პრინციპს აქ შემდეგ ნაციონალურ მოძრობას ებრძვი მთელი ცხოვრება იძახი.
Холки батон ебуцуй да мог, цонс мере ес национальный мудрообус кандидатебс ро гиқенебс картули оцнеба. Мерам нахе. Ту принципебс идея арафер мишлоба ара. Ара, ес сакитхеби гвардеба мартивот. Да нахет рас гулисхоб. Роца чуем саубробт хулозе, кедазе, шуахевзе, рато игебс эс адамьяни месаме джер. Хо ахла шело меутхе джер моигос да, мере лело даабралис колас да колаферс. Ам гамарджоба сакутари тавис да опозиции сизустис гарда. Хо аравис укитхия, гочейну кидет. Ану эхла магазе. Ану мера бешуро онши амрола учи. Сахасихес унда царадгино, эгари принципи эрта. Миша саакашвили, ану мера бешуро онши амрола учи. Царадгинет, Миша саакашвили. Амрола учи цисробен, мести ашис да имаше квия. Миша саакашвили. Сенакши, царадгинет барекан. Адаишвили, саакашвили, гадасавит собадоба. Ра проблема, гац тут собадоби, ту уреб. Ра проблема. А эса принципи. Ese que tú me rajas, no chayo pinches. Más la cadáver que te tímcas, ¿no? Mara, ¿no? Este magalitía, ¿no? Y tú no ven, ese que a mis gamos de tarbar, ¿no? No deja de ser a principiar, ¿no? Cocha, ¿no? Ana, ¿qué vas a hacer? Vaten y Ari, cartulios nebis. Eury, me ore, mozo, vis parlamenti, dan, ¿no? Ari, cartulios nebis. Archulidak, y diari, dak ene bulit. Quentu picro, ro. Ара пери арга у кете беда, рахант кое сакези арис нуда, аргаксен деба, тами то верца агиб, сарчонекс, озда тет ми чихами гвиан рона хау, маг мажорита рудолки шеде гибс, мачорит кен мир даса хеле були, кандидатис, мере муса хле обаш гайер, туманам дяр да интересе, маг сакит хида, кет кое рато арчис, гоче ену кизе да, арат кени, утел гуште биен кандидат, ами то, ко, рато ина хау, саи думло там, рагаца, рато маичес, мегет кое, рато маичес, туар, имеди макс арчес, арайче, залиан диди имеди макс, маграм, мегет кое, виса сай Рато Эльчер, имитом ром сусидар бисик, имитом ром масса улеблебс да сажа усам сакуиз адамемс ашинебен, имитом ром кранаши адамемс ашинет, полиции, сусис, прокуратори, сасамртлоси, сахемци после ашинет адамемс. Ага, джей, расом, масса сам. Марта, висям че, сахемц. Эхла, ме саме вада у Аксена Роман Гоцеризевна, меш види арчо не бе, румаса цагевс на цолу мудзраоба, цели даначе опозиция. Национальный мозг вас загона, гахсо, то это стопит запхул, что грахни шел, дети, это гамма джобас. Эгрего национального мозга вас, эгрего на карту лет севас. Тот кое нахла, кое нахла гония, то национальный мозг роба, рад грешить, уриаться стол, мечи, им греши, ахла карту лет севас. Логики из параллел сбавлен. Логика, хода, эс гония. Эмас вам попром, эс арогантул. Пойла вам карга дитсу, национальный мозг роба, уриаться стол, мечи, киара. Эхла цхели суфлева шик не вода, бидзине швили, бидзине швили, политика швар мусор. Уриаться стол, мечи. Сиахле, торе. И кос парламент чикола, кондес гамату. Винуй, да ги шарат. Арана ири деуна, арана ири хаоси, швидобент гавак зелот. Амас гавак едам киде вас, гану ахле карту политикас, ау цеба. Хода, гана ахле, торе, вин да ги шарат. Арцара. Хода, даму тауре вини, тра. Им ха сахелев зе да гуарев зе, румыл зе сквит, пасу хиари марте ви. Нахет, ту га интересе, драту да сахелев, карту на оцнеба. И кос мунгдеби уга да сахелев, карту на оцнеба. А что еще вану мера бишу? Я хочу вам вопрос, я сарио, это дело Анзор Болкадзе, мы гепсо, сумму арчевнепс. Ориата с текстмичи Анзор Болкадзе, Михарак, я читаю, мы его арчевнем, мы его сухойлас. Ахлас мы его не бисмес, оппозиция кайна. Карту на сумму, рад он да гада эхе, дама за имитор на цол мазробаши, о, машин, магасан, бо, машин, нет, текстмичи цуна гуэткуа. Текстмичи цуна гуэткуа, да манам де цуна гуэткуа. Текстмичи цуна гуэткуа, да тормечи цуна гуэткуа, тормечи цуна гуэткуа, Тогда мы ходим. Тогда написано горчит. Картули от себя. Гемодом. Мы сейчас тогда не цел. Тогда на горчит апес. Макар. И зала нам сейчас тогда не цел. И цел. Принципе мы сейчас говорим мовида. Тависи привилегии. Что дроиш регламент? Что тависи ту гада уйдет. Что тахте дроиш регламент? Потом мы тут что тахте? Эти сати лапарако да лапарако. Спорт. Ема тут что? Ема тут что? Ела. Привилегии. Кого интересует? Винда тватку. Геуни. Артем кит. Эну китзе да. Болква зиаре. Ними торо моги гебин. Кенки яра. Сам же моги гебин. Спал данче кандидат. Момгеби кандидати. Унда да акен, но сот снима. Ано мера бешу сакенес, на цолу мудроба да вин мојгос. Ара, ара, спарам сега теори улад гекит хисуам кит хоскас. Теори улад. Мера, ту адамијанес, посахле оба, харсу кес ардо да акен, но кандидатура, асек тугот арам изгенија. Ану, радган, халхим харсу кес, рага уке тебе я
რა პრინციპები ქონია, რა სემსახურებია. ანუ ხალხის ხარდაჭერა არ არის მნიშვნელოვანი, თქვენ ასე ფიქრობთ. ხალხის ხარდაჭერა რომ მნიშვნელოვანია თუ პრინციპები შეძლებს. ხალხს რატო აბრალებთ? აი ხალხი. რა არის მნიშვნელოვანი? ხალხისგან, ხალხისგან, ხალხით არიგებს არჩევნებს მაჟორიტარები, ამას ამბობ სისტემაში. არა, ნუ ხალხი სხვა ვინერით იგებს. ლადო, კითხვა არის სხვა. შეიძლება უკაცავად. მაგალითად, ADE-ში. შენ ფიქრობ რომ ანგარიშს ყველაზე მომგები და რეიტინგული ოლქში. დააყენებით? მაგალითად, რატო უნდა დააყენოს, ვერ გავიგეთ. რა ვიცი, კონკრეტულად დააყენებ, იმიტომ რომ ამოგზიგებსო. ძალიან სწორი კითხვა და რატო არ პასუხობთ? ხალხს რატო აბრალებთ ამას? ხალხი კი არა, ნახეთ თქვენ გადადეთ ერთადერთ ის, რომ აი ეს მანკიერი პრინციპი თქვენ რა ქართულოცებას, ეს მანკიერი პრინციპი რომელიც გვაქვს ქვეყანაში, რომ იცი რა, აი ეს ტიპი აკონტროლებს ოლქს, მაგარი ტიპი ადგილზე ასაქმებს და ასე რაც ადიყო ვინიყო რა ასაკეთებ და გავიყვანოთ რომ მოგვიგოს, რომ ერთი სკამით მეტი გქონდეს პარლამენტში. ეს არის და ეს. ეს არის ქართული ოცების რეზიუმე და ეს არის მისი სამარეც რომელშიც პოლიტიკურად გადავა. ჩვენ პრინციპით ეძებთ, მითხარით, აბა. ჩვენ კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. პირველი, ჩვენ ვეძებთ კეთილს ინდივიდ ადამიანებს, პროფესიონალებს თავის დარგში და ვეძებთ ხალხს, რომელსაც აქვს რეალური სურვილი ქვეყანა განახლდეს, პოლიტიკა განახლდეს. აი აქვე დავამატებ რეგლამენტი არ მიდავარგე მართლა გამშვენებელი გასთით, რომ არა კოლეგიოთ არ გამომიდეს, მაგრამ აქვე დავამატებ, რაც მინდოდა კიდევაც მეხსენებინა, ჩვენ ზუსტად 2 დღის წინ შემოვიღეთ ასეთი მექანიზმი lelo_vote.g. lelo_vote.g და რა არის? ეს მექანიზმი ყველა თქვენგანს მეგობრებო აძლევს საშუალებას, რომ თქვენ თქვენი ოლქის მიხედვით დაასახელოთ ვინ გსურთ იყოს ლელოს სახე პარლამენტში, იქნება ეს მაჟორიტარულად თუ იქნება ეს ზოგადად, ესე იგი საპარლამენტო აი ეს ჩვენი პრინციპი რა გამოდის? ჩვენი პრინციპი ერთი წელი დავასრულეთ შეიძლება. ჩვენი პრინციპი რა გამოდის? ჩვენ საზოგადოებას ვეუბნებით, მოდი გავარგვიოთ ეს წრე, თქვენ გითხარით, ხო? მეც ვამბობ, ყოველას მოგიწოდებთ და ყველანი ჩემი კოლეგები ამაზე მოწოდებებს გამოსცემენ თავისას. ჩვენ ყოველას მოგიწოდებთ. თქვენი თავი იქნება თუ სხვა იქნება, ვისაც იცნობთ, რომ კარგი არის, სწორი არის და პარლამენტში უნდა იყოს, ადექით და მოგვართეთ და დაასახელეთ ლელოსთვის. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ მოგვართულია და დაასახელებულია და მოგებული აქვს მაკაც ეკოლგი და კიდე მოგიგეს თქვენ რამდენობის არ მაგახსნათ. ჩვენ ვეცებთ, ჩვენ ვეცებთ. თუ გამარჯვებაზე გინდათ ორიენტაცია გეუბნებით. თქვენ ხო ეკითხებით? ხო, აი განახლება და შინაარსი გვინდა. სხვა რამე კითხე, იმ ხახვა რო თქვას რომ ანზელ ბოქვაძე გვინდა ლელოს კანდიდატად და რა ხდება? ის ხალხი რომელიც ეკრობა ლელოს ლერა რომელიც იმ შაუშვა ანზორ ბოლქვაძემ და კიდე ვინ ჩამოთვალე ჩვენც იგივე პრინციპს აუძღე ხა ხალხი ვისაც და ყველა პრინციპი დაგეთეს მერე სამგაგიია თქვენ უკაცრავად საიდან მოიტანეთ ეს ჩვენი პრინციპი არის ახალი პროფესიონალი პატრიოტები რომელიც ორპარტიულობას დაამთავრებენ ერთხელ სამუდამოდ აი ეს არის ჩვენი პრინციპი საზოგადოებას ვეუბნები ხო დაიღალეთ ამ კოლექტიური ანზომ კოიანით აღარ არის ეს კაცი სიაში მაგრამ თავაზობთ კანდიდატებს თუ არა ჩვენ არჩევანს ვაძლევთ დემოკრატიულად ვაძლევთ ჩვენ საზოგადოებას არჩევანს თავის ოლქებში გვირჩიონ ვინ სურთ ეს არის lelo_vote.g კავი, ყველა მაგაში არ გეთახმე, მე ვფიქრობ, რომ თქვენი პრინციპებს ვინ შეესაბამება, ისეთი ხალხი უნდა წარმოიქმნას. ხუთი, ექვსი კანდიდატი მაგალითად, ანუ 3-2 და იქიდან აირჩიოს მერე. ეს თავის თავი. ეს ხალხი ვინც უნდა დაასახელო, ხა შეიძლება იმ ხალხმა მანუმერაბეშვილი დაგისახელოს შენ. და ხა რა ხდება მერე? ის საზოგადოება მაგა ციხეში დაგისახელოს მანუმერაბეშვილი. გასაგებია ასე ამბობთ, მაგრამ ნახეთ ის საზოგადოება, რომელიც ამ საქმეში არის ჩართული და უკვე ზღვა ოდენობით უკუგება შემოვიდა დღენახევარში თუ ერთ დღეში, რაც ეს ვებსაიტია ჩაშვებული, ხო? ის საზოგადოება იმ თავით დგას განახლების სამსახურში. ჩვენ არ გვინდა ვანობერაბიშვილები, არ გვინდა ეს დამავიწყო კი გვარი, ვინც იყო ეს იგი, ბოლგვაძე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? პიროვნულად არ მაქვს ეს საუბარი, ეს პრინციპი უნდა დამთავრდეს, ხო? უნდა დამთავრდეს და დავამთავრდეს. დავამთავრე, რა მერე, ძალიან. კი ბატონო, მერე. ხა, ბატონი რომანი საუბრობდა, რომ ყოფილი მინისტრებიო გეგონება სერგენკოს უწუნებს მინისტრობის პერიოდს, ან კახიშვილს და ან სოზარ ზუბარს, ხო? ძალიან კარგად გვახსოვს ან ერთმან, მეორემან, მესამემ რა სისტემა ჩაიბარეს და რა ხდებოდა ციხეებში და რა ხდებოდა ჯანდაცვაში. ახალი სახე რას ნიშნავს, რომ არც პოლიტიკაში გავლილი არ უნდა იყოს, არც ოდნა არ უნდა კონდეს, არც გამოცდილება, არც კვალიფიკაცია, კარის მეზობელიც არ უნდა იცნობდეს. ასე წარმოგიდგენია თქვენ ახალი სახეები. ასე აგე ლელო აგროებს, ხო? ეკითხება ხავს ვინც გინდათ გავაგებინეთ და მერე ჩვენ კანდიდატურა დავაყენოთ, ხო? თუ ანზორ ბოლქვაძემაც და ოჩენ უკიძემაც არჩენ ოლქები მოიგეს, როგორ თქვენ ატარებთ კლევას, ისე ჩაატარა ქართული მოცნო, კი არ მოუტანია ციდან ვინმე კანდიდატები, ხო? როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ნაძალადევში კანდიდატზე, ვლაპარაკობთ დანში კანდიდატზე, ხო? გაერთიანო ოპოზიცია ვართო და 30 პარტია ვართ, ჯერ სასაცილო არ არის ტერმინი, რომ 30 პარტია გაერთიანდა,
საერთო საცილია, სანამ სათაურად როგორ გაუშვა, ალბათ მოხდება ხალხის სიცილით. ხო 30 პარტია რაღაცაზე შეთანხმდა. 10 პარტია ვართო და ყოფილიყო ბატონი რომანი, ალბათ ორს ვერ დაეხსახელებდა ნაციონალური მოძრაობის გარდა თავის გაერთიანებიდან. დღემდე ველოდები და ვერ ვეღირსეთ 6 ოლქის გარდა თბილისში ვიზე შეთანხმდა ჩვენი დიდი გაერთიანებული ოპოზიცია აღარაფერს ლაპარაკობ დანარჩენ ოლქებზე. ვიზე შეთანხმდა იმ 6-ზე სამს ისე უგებს ქართული ოცნება. Edison research-ის კვლევებში რომ საერთოდ სახელები და გვარები არ უწოდით, ვის გადაწყვეტა ქართული ოცნება. დანარჩენ სამს იმიტომ ქონდა ოცნებაზე მაღალი რეიტინგი, რომ ცნობადობა ქონდა მაღალი და დასახელდა დღეს კანდიდატები ჩაატარეთ ახალ კვლევა ხვალდაზე და ნახავთ რა და როგორ გამოჩატარდება და ერთადერთი მაგრამ ბატონ მაინტერესებს შენი ასე და ახალი სახეებზე თუ ლაპარაკობთ არიან ადგილობრივი ბიზნესმენები ნახეთ თქვენ რომელსაც შეიძლება თქვენ არ იცნოთ და მე არ ვიცნოთ მაგრამ თავისი პასუხის გოლო ქვეყნის წინაშე რახილია ამიხსენე არა ნახეთ როგორ არის რატომ უნდა აირჩიოს ხალხმა მილიონერები პარლამენტში ანუ იმას ეს ხალხმა უნდა გადაწყვიტოს მე რა აქ ლაპარაკი არის წარმატებული ადამიანზე ეხა შეიძლება ანზორ ბორკვაძე სულ მომგებიაო და აბა მართველი პარტიის ხარდაჭერის გარეშე დადგეს ერთხელ ანზორ ბორკვაძე და როგორ არის მომგები ნახავთ ხოდა დადგეს მე ვიდაუშავე. დადგეს მართველი პარტიის ხარდაჭერა. დადგეს, დადგეს, მე მაგას გეუბნებით, სუსის გარეშე დადგენ, ნახავთ, რამდენ ხმას მიიღებენ, ნახავთ. ნახეთ. დადგენ, აი რატო არ გებიან და ამაყობს იმასო, ბიზნესიდან მოვედი, ამდენი და ამდენი ადამიანი დავასაქმეოდა. დუგლაძეებმა თქვენზე ნაკლები დაასაქმეს, ასე გონიათ? ანი ობოლაშვილმა თუ არ ვწდები, ან ენუკიძეს ნაკლები ბიზნესმენი ქონდა, ბიზნესები ქონდა, სანა პოლიტიკაში მოვიდა და ხალხი დაასაქმა თუ რა? მე ლაპარაკი შეიძლება ბიზნესმენები და წარმატებულები და დასაქმებულები. ვინ წარმატებას არ აგვაქვს? რა ნახე კაცი დაასაქმა? არა, რა, უნდა დავალოთ. სხვა შეუძლია ბიზნესმენები იყოს, ანუ ეს ხეს დემაგოგია გამოდის, ხო? მე ვიმეზე თქვი რომ წარმატებული ქონდა პარტიის ლიდერი, ერთი და მეორე. ხო და მე ბიზნესმენი მე ვთქვი რა მე? აკვაყენებსო მაგას ლაპარაკო. ეს მე რამე იკითხა? მე საფთქვი, დავამატებ რა, მე წარმატებაზე კი არ მაქვს პრობლემა, დასაქმებს. ღმერთმა ხელი მომართოს ხუთ კაცს ვასაქმებს. ყველა კაი ადამიანია უკვე და ნეტა მილიონი დაასაქმა. ხო დააყენე ყველა გინდა ნაცი იყოს, გინდა ხო იყოს. ასეთი პრობლემა ამეთქი. არა, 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 პრობლემა წარმატებასაც კი აქვს. პრობლემა გვაქვს. ჩვენ ნაცი პოლიტიკაში და ლადო პრობლემა გვაქვს. ჩვენ დარბაზში ვიყავით, გახსოვთ ჩვენ და საუბრობდით რომ გახარიასო რო აყენებსო პრემიერ-მინისტრს თუ გახარებულები იყვნენ ბედნიერების სინამდვილეში, იმიტომ რომ აგერო 19 ივნისის და 20 ივნისის საკითხები ასე ვთქვათ, მისი პასუხისგებლობა და სინამდვილეში თავპირი ჩამოტიროდა. თუ ასეთი მიუღებელი იყო, გახარია ტაში უნდა დაეკრა ოპოზიციას და მიიღო, ხო? და გახარიას რა ყველაზე მეტი რეიტინგი ხა პოლიტიკოსებში ოცნებიდან კი არა, საერთოდ ნებისმიერ 65-ი აგრე. შენ წარმატებას იქნებ. ასევე გეუბნები, თუ პირიქით. ბორხვაძე წამგებია, თუ ენუქიძე წამგებია. ისე ვეღარ თუ გონიათ რომ ვერ მოუგეებს. ამგებს კი არა საუბარია. გასწერულობთ, გვედალოცულებო, გასწერულობთ. ჩვენ არ ნერვიულობთ, კაცო, ყველამ წააგოს ერთად. ხარ და ვერ გვიღირსეთ თქვენ მოსვლა. როგორ მეკატრა? მაგაზე კი არ ნერვიულობთ. ხან მეშვიდე და. მაგაზე კი არ ნერვიულობთ. საქართველოს პოლიტიკურ სისტემას, იმიტომ რომ ანზორ ბოლქვაძეები პირობით და კრეფსითად და ენზო კოიანები კვებავენ ამ 30 წლიან მანკიერებას. და ქართულ მოუწნება არის. მე წარმატებაზე კი არ მაქვს პრობლემა. დავამატებ რა თუ შეიძლება და წარმატებაზე კი არ. პირიქით ჩვენ ვართ ის ძალა. ვარ ვარ გავს თვითონ აყენებენ 30 მაგორიტას და ვიზა ლაპარაკობ. ჩვენ ვართ ის ძალა, რომელიც ყველაზე მეც ამბობს, რომ ჩვენ ვართ წარმატებული ადამიანების გუნდი, სადაც დამსაქმებლებს არიან, კულტურული ფესტივალები აქვს ჩატარებული, სასამართლო საქმეები მოგებული, წიგნები დაწერილი. წარმატებას დაჯობია, ნეტა ყველა წარმატებული იყოს ირგვლივ პოლიტიკაში და საზოგადოებაში. და ნეტა ყველა დამსაქმებელი იყოს სერგენკოსთან, სერგენკოსთან, აშშვილთან, სოზარ სუბართან. აბა ეგერი დააყენეს კანდიდატურები და პრეტენზიები თუ არ აქვს, აბა არც ამურჩეველს არ აქვს და იმიტომაც მოიგო. როგორ არ აქვს პრეტენზიები რომ აქვს სერგენკოსთან და კახეშულ და ყველასთან? სერგენკო და კახეშულის თავრობამ ამ ქვეყნის საგარეო ვალი გასადა სამჯერ. ჩვენ გაქვთ ორი არჩევანი. რომელი ადამიანის ცხოვრება გაიზარდა ცხოვრების სტანდარტის სამჯერ? ჩემი საგარეო ვალი, ჩემ მაშვილებმა რა უნდა იყოს და კიდე შვილიშვილებმა ალბათ სამჯერ გაიზარდა. ვინმე ცხოვრების სტანდარტი სამჯერ გაიზარდა? თქვენ გაქვთ ორი ვარი. სერგენკოს თავრობა არის, ყოდა კახიშვილი, ის თუ ისიც ცალკე არიან ამ დროს და მე შემოდია კარგ დროს. ნახეთ. მაგარ თავრობა არის, ხო? ეს ის წინასწარ თქვენ. თქვენ ორი ვარიანტი. მე უნდა დღეს დაფიქსდებით, როგორ წაიყვანო თქვენი საარჩევნო კამპანია და როგორ არ წააგოთ არჩევნები? და ახლავე გაიაზროთ ეგ მიზეზები. ან 31-ში უნდა დადგეთ 500-ზე და მე რეიფიქროთ, რატომ მოგიგო კახიშვილმა? იცი რატომ მოგიგოთ კახიშვილმა? ისე რომ გიგოს თქვით. საუკეთესო ციხის სისტემა ევროპაში სამაგალითო შექმნა კახიშვილმა. იცი რატომ მოიგებს სერგენკო? იმიტომ რომ ცეჰებადის პრობლემა ჯანდაცვის სისტემა. რატომ გააგდო ივანიშვილს სერგენკო? დაეთყობა კახიშვილს გაგდებული ან სერგენკო? ასე უყურებ? არა, მე ასე საქართველოს ასე უყურებს. ხო და ხომ ასე უყურებ? ერთ-ერთი უდიდესი პოზიციიდან ჯანდაცვის მინისტრის მილიარდებს აკონტროლებს ის, უბრალოდ ესე იგი ჩამოაშორეს და სტომატოლოგი დანიშნეს ბიზნესი. აბა რა არის აბა საქმე სხვა?
ახლა რო სერგენკოს საბურთალოზე არჩევნის მოგიგებთ, რისი ბრალი იქნება მინისტრი რო ყოთ იმავე ნიშნულო რო გააგდო. ამა კითხოს არ და სომთქვითული არ დაინტერესებს. მე ვიკითხე ესეთი ამწავს მოიგე. მართლა მაინტერესებს. და გიპასუხე. ახიშვილი. სურსი? ახიშვილი. პროკურატურა მასალებს აწერონებს. ისა პირველი ეთში მოიგებს. მასწავლებლებს რატომ მოგიგო? აგა ბაღის მასწავლებლებსო აშინებთ და არ ცხენია. ქართული ოცნება თქვენ კი არ შეეთ ქართული ოცნება. ნუ ახლა არ მინდა სახელები და გვარები თქვა. ანუ თქვენ რა სულ მერე მოგაქვს თქვენი ამომრჩეველს უნდა თქვენი არჩევა და სუსი აშინებს. რამდენ მილიონს აშინებს ეს სუსი? რამდენ მილიონი კარტოფილი და ხახვი ვერ დატოვებთ ერთი გამაგებით რა. აგვირჩევს ჩვენი ამომრჩეველი ჩვენ ნამდვილად ამას ნახავთ ერთად. სამ თვე ეს ორი ისეთი რომ ხალხი გამოიკითხა ისიც სუსის დაშინებულები არიან 3% რო გაქვთ რეიტინგი. მე ცალკე ჩვენ მართლა მაინტერესებს იმავე დღეს გამოქვეყნებული მეორე კვლევით 5% და ეგეც ამ ჩვენ ამებს არ უყურებთ. მეორე კვლევა რომელი გამოქვეყნდა? იყო APM, IBM თუ როგორც ხვი არ მახსოვს, IBM თუ არ ვშდები, ხო? მე როგორც რომელიც ასევე გამოქვეყნდა ამაზე რეპორტაჟი მიიღო. აგრეთვე თქვენ ის ნაწილი ნახეთ, რომელიც ქართულოცებას უფრო აწყობს, მაგრამ ნახეთ, ჩვენ მარკვევებზე კი არ ვართ მომართული. ჩვენ ნახეთ, 20000 ხალხს აშინებენ, ხო, გეკითხებთ, ოპოზიცია რო უკვეთავს, კეზერაშვილის ტელევიზია რო უკვეთავს თავისივე ყველაფერში ხალხს კი არ აშინებენ ქუჩაში. ხახნიშვილის აბა ხალხი ფუნდამენტურად დაშინებულია ისაც და ეხა რომ ისმენენ, იცით რამდენიმე თახმება მე რო დაშინებული არიან. რატო? იმიტომ რომ მიდიან და ეუბნებიან რომ შენ 300 ლარიან სამსახურს დაკარგავ. თუ შენი შვილი გააზიებს ლელოს პოს. სამსახურები არ აქვს ხალხს თქვენ ალაპარაკობთ იქაცო. ნუ ახლა რა დემაგოგია? არავის არ აქვს საქართველოს სამსახური? არა, მომისმინე, ნახე როგორ არის. საჯარო სამსახურში რამდენი ადამიანია დასაქმებული? ახლა ეს დემაგოგია რა. შეურაცხყოფთ ლადო იმ ხალხს, რომელიც არიან საჯარო სამსახურში დასაქმებული და რომელთაც აშინებენ და ახლა მისმენენ და შეება ჩემი უხეს უარი იყვნენ, მაგრამ როგორ ითიაშები კარგი და სიცხული არა იმავე თითი სააკაშვილის დროს აშიებდა იმიტომ ეს საშინელ ბარ დამთავრდა და ეგაა ეს ნეობოლშევიზმ არ დამთავრდა ქართულმა ოცნებამ სამსახურის დაკარგვით შვილების კეთილდღეობით მაგეთ აშინებდა ქართულმა ოცნებამ 2015 წელს იმედი მისცეთ ვინმეს აშინებ ხალხს 6 არჩევნები მოიგო სულშიშიტი მართლა მაინტერესებს სულშიშიტი გებს ან სააკაშვილის შიშით ან დატრონების შიშით და არც კი თქვენიათ რომ იგივეს აგძელებთ და რაღაცა სიახლეში მელაპარაკებით და გამოკავთ ხალხი რომელიც იგივეს განასახიერებს აი ზუსტად იგივეს განასახიერებს რატომ გიქვს ქართული ოცნება მანამდე მოიგებს ყველა არჩევნებს სანამ მისი ალტერნატივა ნაცოლო მოძრაობა აი რას მოიგებს რომელი არ მოუგია რას მოიგებს ანუ ხავარი არ აღიქვა ნაცოლო მოძრაობა არის ხო და გარდა ამისა მინდა შეგახსენო ნუ გვემოქრებით რა ნაცოლო მოძრაობით რა არავის არ გეშინია ნაცოლო მოძრაობის და არც თქვენი იმიტომ რომ ლელო მაგალითად არასდროს არ არსებობდა აქამდე არასდროს არ ყოფილა ამ ხელა სისტემური მზარდი პარტია რომელიც არის განახლების მხარეს და უამრავი ადამიანისთვის რომელიც შიშის პოლიტიკაში იყო სამწუხაროდ აემორ პარტიობის მიერ შეჭამდეს მოხსენით შიში რამდენი საფოსენ უამრავს მოხსენით და რამდენ პროცესს მოხსენით მაგას დაყავთ შემოდგომაზე ნუჩქაროთ ვოქს პოპული ხალხის ყოველთვის ითხვის და როგორც ნაცო მოძავას ეგონა ერთდროს დაუმარცხებელი იყვნენ და ლეგენდარული აი ისევე წავლენ ესენ სახში მოხედი მაგრამ ნაციონალური მოძრაობა 2007 მიიღო პასუხი მოსახლეობისგან პრეზიდენტის გადადგომით და არჩევნების გაყალბებით 2008-ში ნაციონალური მოძრაობა არასოდეს არ იყო გამარჯვებაში დარწმუნებული საიდან მოიწვია ერთ-ერთი დავამატებ თქვენ ნებართვით მე წავდი პოლიტიკურ ძალას რომელიც ამბობს რომ არც ერთი ფორმა არც მეორე ფორმა მანკების არ გვაინტერესებს გვაინტერესებს სამშობლო სახელმწიფო და მომავალი იმიტომ რომ თქვენი ბიზნესი ივანიშვილი რომ გამოდის აი მართლა უტიფარი ადამიანი და მე რომ მეუბნება რომ 12 ევროიანი ბილეთი წადი აქედანო ხო? როცა ვისწავლე ინგლისში, ვისწავლე იტალიაში, დავბრუნდი, იმიტომ რომ ჩემ ქვეყანაში ვიცხოვრო. ამ დროს ეგ კაცი გამოდის თავისი კოლბის იმედა შუში სასახლეა, მე მეუბნება რომ 12 ევრო წადიო, ხო? მე აქედან ვუთვლი, არა, მე ასე დაწავალ, შენ წახვალ თუ ძალიან მოისურვებ. ანუ თქვენ ბიზნესი ივანიშვილმა როგორი გაქვთ ეგ რაიგულისკა ვერ გაიგეთ, ხო? მე ასე გაიგე. მე ახლა თუ ისე გაიგე გერმანიაში ყავაგანაც ლეგალური გასაფრთხილებაში მე მინდა ერთი თქვა. მე ამ ქვეყანაში ჩამოვედი. აბრუნდი, ეს არის ჩემი ქვეყანა და ძალიან აბსოლუტურად დაწყებული ვარ ჩემი შენ ამ ქვეყანაში გაიჭირე. ბოლო კითხვა უნდა დავსვათ თუ შეიძლება. გარეშე. თუ შეიძლება ბოლო კითხვა უნდა დავსვათ ამ ბლოკში. მადლობა, მადლობა. ბოლო კითხვა დავსვათ. ლადო, მაინტერესებს შენი აზრით, რითი უნდა გავიდეს არჩევნებზე ქართული ოცნება? რა უნდა უთხრას ამორჩევებს გარდა იმისა რომ კლავ აი ბიზნესმენებმა დღეს ნაციონალური მოძრაობით რო დაიწყო შეშინება. ანუ თავარი სათქველი კლავ ნაციონალური მოძრაობა იქნება ქართული ოცნებისთვის. მე არ ვიცი ქართული ოცნება როგორ საარჩევნო კამპანიას აიყვანს ბიზნესმენებმა დღეს გაახსენა მოსახლეობას და ბონია რომ შეხსენება მათ არ ჭირდებათ ნაციონალური მოძრაობის დროს. იმ კრიზისის დროს, ნახე იმ კრიზისის დროს, რასაც ერგო რუსეთ საქართველოს ომი როგორ მოიქცა ეს ნახეთ ყველა.
Mere, Uriatas Rashi, that's Rashi, economic crisis, Rogor Moisan, at Sol Mazarova, businessmen's Daik Marato, social doubts to pensioners, to schools, to tourism sectors, assets, Argatnaka, businesses, and Telmasakartolom, the Amishes and Bazekola Park, Zalian Martio Darisaki. Metak may be making so Chungwa Corpolusi and Sarchuno system, Sari Sarchuno system is Damsakureva, Pirulish majority of Sarcio system is Romans Insit Quen Ruach Lakineba, Polojeram Quanashi, the cartoon notes in Amigo, Sakos to Lebe Romulebats, Kadok our Chesula Torporcio Sarcuno system as a Quak, 8% and Sarcuno barrier, Sore Dimitor, Berma Politico Mazalam, Sheslus, Natural Mudrobastan, Blokshi Huets and Eat, Mirebi, Siashi Champsare, Blokshi Shemiquana, Guerze Damik Eneda. Gamugat Gebi, Anturaja, Dito Natural Mazro Bagara, Hardamito, Vito Magrebi, Verto, Squebi, Verto, Amisha Utsil Blubara, Yagera, Bidia, Sutse, Gartner, Moigibs, Hoel Archive Nips, Anque Anashi, Mana, Sana, Missi Alternative Wakena, Natural Mazro, Amito, two in Mesunda, Solile Baby, Cartul Yotsnebis, Mertebi, Jeruna, Shetwalos. Jeruna Shetsolos, Natural Mozrova, Roman Samusan, Samarchen of Ziari, Ara, Helisuple, Srile, Baramet, Tavisi, Adgilish and Archunibano, Opposition, Palazari, Tatusish and Archunib. Akidangaudinari, Aklari, Segresusi, Agararia, Majoritari kind that Ebida Sahelevi, Tuase, Gasakritic Ebel, the Gasakilic Ebel, the Sasatiluber, and Usnevis kind that Ebi. Topi, Rato Chamuti, Tedolosulu. Madova, Lado Bojadze, Dag, Grigol Gegelia, Ipmen Chenistum Rebe, Levo Sakartos, Sarmat against Grigoli, Lado Samokakos, Azugod, Democratic Gantarevich Centris, Hemdwan Elia. Tago, the reclamation, the Georgi Washa, the Opasu Heps, Ahali Sakartos, leader in Chenchekitos.